გიორგი ონიანი რო ხმას იღებს და ლაპარაკობს, აი ეს არის სასაცილო რა, მართლა სატირალი რო არის. ეს ზონდერი. ეს ზონდერი. ზონდერი რა არის? ზონდერი ის არის, რომ პოლიციელი იყავი, ფორმაში იყავი, მიდიოდი და ჩემნაირებს და ჩვენაირებს არ გედი. ინტერნეტში მაგ გავრცელებული. ერთი კადრი მანახეთ, ეს არის თქვენი 101 კადრს გაჩვენეთ. როგორ არ მაგრამ ეხა გაჩუმდი მან. უკან ესე რო ხელს იზავთ, ეს არაფერს არ ნიშნავს, ქალბატონო. შენ უფლება არა გაქვს, რომ ხმას იღებ. უფლება თქვენ არა გაქვთ, ქალბატონო ირმა. ზონდერი ხარ და წამზადეთ რუსეთში და ატაროთ რამდენი ძნებავთ იმდენი პრესკონფერენციები. ხო, მან რატო არის მან დამოსული? რატო არ კითხულობთ? ხმა და დამალაპარაკე. რატო არ კითხულობთ? რატო? რატო ერთ შენ ადვოკატი არა ხარ? უკაცრავად ქალბატონო ირმა, თქვენ ძალიან გარდებით. ეს მანტია არ გიშველით. როდესაც საუბარი მიდის აფხაზეთზე. არც ველი ჯანაშვილს, არც შენ არ გიშველით ეს ადვოკატის მანტია. ქალბატონო, თქვენ ხართ 6%-იანი პარტია და საუბრობთ 30%-იანი პარტიის განადგურებაზე. ეს ბუნებაში არ ხდება, ეს არ ხდება ევროპულ ქვეყნებში, ეს არ ხდება ამერიკაში, ეს ხდება პუტინის მიერ, ვინაიდან მას თუ არ მოწონს და 30% 40, აი ეს უბრალოდ სირცხვილია. მე თქვენთან საქმე არ მაქვს. როგორ მეცინება? რა სასაცილო ხარ? არა რა, ერთუჯრედიანი. მე საუბარი არ მინდა. შენ ხარ ერთუჯრედიანი ამება. არა რაობა. თქვენ შეგვიძლია წავიდეთ და ფსიქო ავიღოთ. დიდი პატივი და მე გელაპარაკებ. ჩვენ ფსიქო ავიღოთ და თქვენ დამერწმუნეთ არ მოგცემენ. ერთუჯრედიანი ამება. თქვენ ფსიქოს არ მოგცემენ, ქალბატონო. ერთუჯრედიანი ამება. არ მოგცემენ, დიდი მადლობა. მე მადლობა. მე ზონდერებს მე გეორგი გამოვზარდი ჩემთან ერთად და გავესიდო და თქვენ ფსიქოს არ მოგცემენ, ქალბატონო. ირმა. გიორგის მინდა მიმართო, ეხლა ერთი წამი დამასრულებინე. რამდენი წამი იყვება? დამასრულებინეთ საუბარი. რაღაც კადრებს, ასე არ გამოჩნდება ეს კადრები, უბრალოდ არ გამოჩნდება ტელეფონით რა კადრებზეა საუბარი. ზონდერი რო არის ეს ნაზირა და ორნიანი, აი მაგ მე ვიცა უკაცრავად, ნეტა ესე დაეკავებინათ, გუშინ ძალიან კარგი თემა. ისაკავებდი, სილა გააწანი ჟურნალისტს. სილა გააწანი ჟურნალისტს მაგ აქციაზე. უკაცრავად.